ამინდი და მე მგონი ამ შემთხვევაშიც მართლდება ეს ყველაფერი. ნებათუნა, კარგია მინდი, კლიმეტი და მზე გადასარები. კიდე კაი ამბავი მაქვს, ერთი ძალიან, არ ვიცი შენ რამდენად გიხარია, მაგრამ საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია მომიჯნავე უფლებების დარეგულირებას. მე როგორც ავტორი ბევრი ნაწარმოების. არა, ეს მართლაც ესეთი ამბავია რა. მნიშვნელოვანი რაც შემსრულებელთა უფლებების დაცვას გულისხმობს ასოციაციის შესრულების გამოყენებაზე ნებართვის გაცემას გეგმას, საიდანაც ხოლორალი შემსრულებელსაც გაუნაწილდებათ. ეროვნულ ბიბლიოთეკაში საავტორო უფლებათა ასოციაციისა და შემსრულებლების შეხვედრა გამართა. შემსრულებლები დეტალურად გაეცნენ მათი კუთვნილი ჰონორარის შეგროვებისა და განაწილების სისტემას. ასევე ამ სფეროში არსებულ სიტუაციას აღნიშნული პროცესის დაწყება არამარტო ავტორთა, არამედ შემსრულებელთა უფლებებსაც დაიცავს და დღეს არსებულ მდგომარეობას კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოიყვა. ამ კუთხით რა თქმა უნდა არსებობს, ამას არეგულირებს საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ კანონი. აქამდე სამწუხაროდ რეგულირდებოდა მხოლოდ ავტორთა უფლებები ეს ბოლო წლების განმავლობაში და დღეიდან უკვე დაიწყება შემსრულებელთა უფლების დარეგულირებაც, იმიტომ რომ მათ კანონით ეკუთვნით ჰონორარი და ეს ჰონორარი უზრუნველყოფილი უნდა იქნას სწორედ ჩვენი ასოციაციის მეშვეობით. ეს იმას ნიშნავს, რომ სადაც თქვა გაიჟღერდება დათო გუმართელის მიერ შესრულებული სიმღერა, ეს იქნება რადიო თუ სხვა დაწესებულება, რესტორანი, ბარი თუ რაღაცა, ამათი დაწესებულებების პატრონები, ვალდებულები იქნებიან გადაიხადონ უკვე აი მომიჯნავე უფლებები, რასაც უკვე თვითონ შემსრულებლების უფლებების ეძახით. ჩემი შემოსავლის წყარო არ არის ძირითადად მუსიკალური მართალია, მაგრამ რაღაცნაირად მოქმედებს, როცა შენ დისკი არ გამოგიშვე, არ ყიდი დისკზე, როცა შენ დისკს ნახულობ იყიდება ქსელში. ეს არის ცოტა უხერხული მომენტი შენთვის და რაღაცნაირად შეურაცხყოფელიც არის. უბრალოდ მე არც ჩივილს არ ვაპირებ და არც შხუბს, მაგრამ უბრალოდ კარგი იქნება თუ ადამიანები ამით დაინტერესდებიან, იმიტომ რომ კიდე თქვი მეორებ, როცა შენ არ გაქვს მიზნად აკეთო ბიზნესი ამ საქმით და სხვა აკეთებს ამით ბიზნესს, რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდია.